პროტესტის ერთი წელი 28 ნოემბრიდან 28 ნოემბრამდე რუსთაველის გამზირზე აქცია ამ წუთებში იწყება დემონსტრანტების ნაწილი პარლამენტთან მსვლელობებით მიდის საკანონმდებლო ორგანოსთან შეკრებილები პროტესტის ერთი წლის თავთან დაკავშირებულ დემონსტრაციას მართავენ. მთავარი მოთხოვნებია აქციების დროს დაკავებულების გათავისუფლება და ახალი საპარლამენტო არჩევნების დანიშვნა. ზუსტად ერთი წლის წინ ამ დღეს პრემიერ-მინისტრის მიერ გაკეთებულ განცხადებას საზოგადოების ნაწილის მხრიდან მწვავე პროტესტი და წინააღმდეგობა მოჰყვა. დღის წესრიგში ევროკავშირის წევრობაზე მოლაპარაკების საკითხის 2028 წლამდე არ დაყენების შესახებ განცხადება ოპოზიციამ და მესამე სექტორის ასევე მოქალაქეების ნაწილმა ევროინტეგრაციის პროცესზე უარის თქმად გამოაცხადა და ყოველდღიური გამოსვლები დაიწყო. პარლამენტთან ამ წუთებში მიმდინარე აქციაზე იმყოფებიან პოლიტიკოსები, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, დაკავებული დემონსტრანტების ოჯახები, სამოქალაქო აქტივისტები და საზოგადოებრივი ჯგუფები, რომლებიც ერთი წლის წინანდელ განცხადებას ანტისახელმწიფოებრივ და ანტიკონსტიტუციურ გზავნილად მიიჩნევენ. შალვა სუმბაძე აშუქებს რუსთაველის გამზირზე მიმდინარე საპროტესტო გამოსვლას, მას ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ. შალვა, როგორი არის დღევანდელი აქციის გეგმა, იგეგმება თუ არა სიტყვით გამოსვლები? დღევანდელი აქციის გეგმასთან დაკავშირებით შეგვიძლია რომ მხოლოდ ვარაუდები გამოვთქვათ, ვინაიდან არ არსებობს რაიმე კონკრეტული გეგმა, რომლის მიხედვითაც წარიმართება საპროტესტო აქცია, თუმცა შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ დღეს აქ სიტყვით გამოსვლები იქნება, იქიდან გამომდინარე, რომ პარლამენტის წინ ტერიტორიაზე დამაგრებულია ხმის გამაძლიერებლები, მოწყობილია სპეციალური საშუალებები იმისთვის, რომ კონკრეტულმა პირებმა აქციაზე შეკრებილებს სიტყვით მიმართონ. რაც შეეხება უშუალოდ გეგმის ნაწილზე თუ ვიმსჯელებთ, 7 საათზე იყო დაგეგმილი შეკრება სხვადასხვა ლოკაციაზე და მსვლელობებით მოსვლა და 8 საათზე აქციის დაწყება, თუმცა აი ახლა შემოუერთდნენ აქციის ის მონაწილეები, რომლებიც მსვლელობით მოდიოდნენ რუსთაველის გამზირიდან პარლამენტის წინ მიმდინარე საპროტესტო აქციას. როგორც აღნიშნე, ამ შემთხვევაში მოთხოვნები არის იგივე, რაც წინა შემთხვევებში იყო, ეს არის ხელისუფლების ცვლილება და ასევე აქციების დროს დაკავებული პირების გათავისუფლება. აქ იმყოფებიან როგორც ასე ვთქვათ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, ასევე აქტივისტები და როგორც იცით 4 ოქტომბრის შემდეგ ისეთი მსხვილმასშტაბიანი საპროტესტო აქცია სწორედ დღევანდელ დღეს იყო დაგეგმილი და ამასთან დაკავშირებით მათ შორის პოლიტიკური პარტიების პოზიციები იყო სხვადასხვა. აქ შეკრებილი პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ამბობენ, რომ მსგავსი ტიპის საპროტესტო აქციები არის ერთადერთი და უნიკალური შესაძლებლობა იმისთვის, რომ დათქმული მიზნების მიღწევა მოხდეს, თუმცა მათ არ ეთანხმებიან სხვა პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები. მაგალითისთვის დღეს აქ იმყოფებიან პარტია ლელო ძლიერი საქართველოს პარტია ლელოს წარმომადგენლები, თუმცა მათი პარტიის ლიდერებთან გსურდა გასაუბრება მამუკა ხაზარაძე, ბადრი ჯაფარიძე აქ არ არიან. ზოგიერთი პარტია კი საერთოდ უარს აცხადებს, რომ ამ აქციას შემოუერთდეს და ვერ ხედავს ამ აქციის მიზანს. ის სქიზმა, რომლის დანერგვასაც მუდმივად ცდილობს რეჟიმი ხალხსა და პოლიტიკოსებს შორის, ეს არ არსებობდეს და ჩვენ გავიაზროთ და გვაქვს კიდეც კარგად გააზრებული, რომ დღეს ყველა მთელი საზოგადოება არის ერთი, ჩვენ ვართ ერთნი, არსებობს პოლიტიკურ საზოგადოებრივი ერთობა საქართველოს ევროპული ღირებულებების და მომავლის დასაცავად. და დღეს ყველას მთავარი სათქმელი, ვინც აქ არის პროფესიის მიუხედავად, რა თქმა უნდა, არის სწორედ ეს. ჩვენი თაობა, ჩემი თაობა, ეროვნული მოძრაობის პერიოდიდან მოყოლებული, ჩვენი წინა თაობები იბრძოდნენ იმისთვის, სისხლი დაღვარეს, თავი დასდეს იმისთვის, რომ საქართველოს ქონოდა ეს შესაძლებლობა. და დღეს, როცა ეს შესაძლებლობა ისეთი რეალურია, როგორც არასოდეს, ამ დროს ქართულმა ოცნებამ გადაწყვიტა, რომ გზაზე ჩაეხერგოს საქართველოს ინტერესს, ქართველი ხალხის ინტერესს. ეს არის უპატიებელი რამ. ეს არის მე მგონი პასუხი ყველაფერს, როცა 200-მდე ადამიანს უკავონ დააკავებ, მაგრამ ეს ადამიანები მაინც ქუჩაში გამოდიან, იმიტომ რომ დაიცვან საკუთარი ქვეყნის ევროპული თავისუფალი მომავალი. მე მგონი პასუხი ნათელია, ვინ გაწყდება პირველი და ვინ დამარცხდება, ეგეც მე მგონი ცხადია. ვაგროვებთ ხელმოწერებს იმ ადამიანების, რომლებიც მხარს უჭერენ ლუსტრაციის კანონის მიღებას, რომელიც თავისუფლების მოედანმა შეიმუშავა. ლუსტრაციის კანონი მიმართულია იმისკენ, რომ კგბ-ს აგენტები აღარ დაუშვათ სახელმწიფო მმართველობაში და არც კგბ-ს მემკვიდრე ორგანიზაციების წარმომადგენლები და ამასთან დაკავშირებით ვთხოვეთ მოქალაქეებს, რომ ვისაც აქვს სურვილი ამას მხარი დაუჭიროს, შეუძლია ხელი მოაწეროს ჩვენს პეტიციას.
როდესაც აქციის ერთ-ერთ მთავარ მოთხოვნაზე ვსაუბრობთ, რაც უკავშირდება აქციების დროს დაკავებულების გათავისუფლებას და როგორც ოპოზიცია ამბობს, ასევე პოლიტპატიმრების გათავისუფლებას, აქ აქციაზე მყოფების პოზიციები ერთმანეთისგან განსხვავდება. მაგალითად, დღესაც მსვლელობის სათავეში იყვნენ ადამიანთა ის ნაწილი, რომელიც აქ მოემართებოდა ერთი მთავარი მოთხოვნით, ეს იყო მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება, მათ ასევე მოტანილი ჰქონდათ აქ ბანერები, თუმცა აქციის მონაწილეების ნაწილი ამაში არ ეთანხმებოდა და ამას გარკვეულწილად აქციის მონაწილეებს შორის უთანხმოებაც მოყვა. ამ დრომდე ველოდებით, რომ დაიწყოს უშუალოდ საპროტესტო აქცია, იქნება თუ არა სიტყვით მიმართვები, თუმცა ჯერჯერობით აქ არის მხოლოდ ხმის გამაძლიერებლები და აქციის მონაწილეებისთვის არავის არ მიუმართავს. მადლობა. შალვა სუმბაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში რუსთაველის გამზირიდან, სადაც საპროტესტო აქცია ამ წუთებში მიმდინარეობს.